როგორ არა აი ეს არის ეხლა ზუსტად ერთადერთი მე ხშირად ანუ არ ვიცი რა, აი ამა ეს თუ არ გაკეთე ცოტა ხანში მე ჩემი რა ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ანუ ნებისმიერ დროს შეიძლება წვიმამ ჩაიტანო. მაგრამ მარტო თული აქვს მარია ბავშვი. იცი რა მაინტერესებს? რაც მეტი მართლა დაიჯერეთ, არ და ძალიან სამწუხაროა, რომ კვლავ ჩვენ ვიმყოფებით იმ ოჯახში, რომლის პრობლემა უკვე გადაჭრილი უნდა ყოფილიყო, რო არა ის შეჩერებული რკინიგზის შემოვლითი პროექტი, რომელიც ორი წლით დაკონსერვდა სამწუხაროდ და რომელმაც მოუსპო თბილის განვითარება უახლოესი წლების. დაიკარგა სამუშაო ადგილები, საცობებისგან ვერ ვიხსნით ჩვენ დედაქალაქს, სამწუხაროდ, ვინაიდან ეს პროექტი არ განხორციელდა. ნავთობპროდუქტებით დატვირთული რკინიგზის შემოდგომილობა კვლავ მოძრაობს საცხოვრებელ სახლების სიახლოვეს 10 მეტრის დაშორებით. და ეს არის ძალიან სამწუხარო და მე ჩემი გამარჯვებისთანავე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ცენტრალური ხელისუფლება ვაიძულო და დავარწმუნო სწორი ნაბიჯის გადადგმის აუცილებლობაში.